მოგესალმებით მარწყვის ჩითილების სათბურიდან. მაქვს უკვე მარწყვის ჩითილი გაყიდვაში, ეს არის ჯიში კაბრილო. შესაკვეთად უნდა დამირეკოთ ნომერზე 557 79 55 88. ეხლა სხვა რაკურსით მინდა ამ მარწყასთან დაკავშირებით ვისაუბრო. მინდა ჩემი სიყვარული გამოვხატო კაბრილოსთან დაკავშირებით და გაგიმხილოთ, რომ ჩემი ოცნება არის, არასოდეს მიოცნებია ხოლმე ბავშვობაში რომ მქონებოდა სათბურები, სულ სხვა ოცნებები მქონდა ხოლმე, მაგრამ რაც მე მარწვისთან დავიწყე მუშაობა, იმის მერე მაქვს ოცნება, რომ მქონდეს საკუთარი სათბური და მქონდეს კაბრილოს ჯიშის მარწყვი, რადგან ეს მარწყვი არის იმდენად მებრძოლი მარწყვი ჩემ თავს თან ვაიგივებ ხოლმე, ანუ ძალიან მებრძოლია, წაქცეულა და ამდგარა და გაუგრძელებია ცხოვრება უკეთესი შედეგებით. ეს მინდოდა უბრალოდ მეთქვა დიდი სიყვარულით, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს კაბრილოს ჯიშის მარწყვი, სხვა მარწყვთან არ მიმუშავია, სიმართლე რო გითხრათ არ მოგატყუებთ და მინდა გულწრფელად გაუწიო ხოლმე რეკომენდაცია, განა იმიტომ რომ მაინც და მაინც შეიძინოთ. უბრალოდ ჩვენ არ ვყიდიდით ხოლმე ჩითილებს, მხოლოდ გვქონდა ჩვენი სათბურისთვის და ვამზადებდით ჩვენი სათბურისთვის, მაგრამ მომცეს საშუალება, რომ წელს ჩითილები გავყიდოთ, რადგან ეს არის ჩამოტანილი საზღვარგარეთიდან ეს ჯიში და მინდა რომ მოსახლეობას და იმ ადამიანებს გაუზიაროთ და თუ ვინმე სურვილი გაუჩნდება, რომ შეიძინოს ეს მარწყვი და ამ მარწყვით გამოცადოს თავისი თავი ბიზნესში, არ ინანებს, იმიტომ რომ გამოირჩევა უხვი ნაყოფით, გამოირჩევა მსხვილი ნაყოფით, უძლებს ტრანსპორტირებას და რაც მთავარია, ეს მარწყვი გაზაფხული, ზაფხული, შემოდგომა და ზამთრის შუა პერიოდამდე, სანამ ნაყოფი უძლებს ყინვებს, იძლევა ნაყოფს. იძინებს მხოლოდ ორი თვე. ამ მარწვის სიყვარული ჩემ მიმართ ცოტა ისეა, ისე ჩანს, რომ ცოტა ჩემი ქმარიც ეჭვიანობს ხოლმე მარწვთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, მარტო მარწყვები გიყვარსო, ეს ხუმრობა, მაგრამ იმდენად მიყვარს ეს მცენარე, ამ მცენარეს ვაიგივებ ხოლმე ადამიანებთან, აი როგორც მშობლები იცნობთ საკუთარ შვილს, ისე ვიცნობ ამ მცენარეს. ეს მცენარე ატყობინებს ადამიანს რა დროს რა ჭირდება და რაც მთავარია, თუ მარწვის ბიზნესი გინდათ, აუცილებლად უნდა იცოდეთ სწორი მოვლა და სწორ დროს მიაწოდოთ.